Lideri ეს არის რამდენიმე კომპონენტისგან შემდგარი ადამიანები, ამაზე მაგასეთებები აქვს მას. პირველ რიგში ლიდერი უკვე კიდე რომ გახდეს ახალი ლიდერი, პირველ რიგში არის დასასრულს არის ეს არის უბრალოდ უნდა დაიღოთ ხელოვნება და დაიღოთ უჩილავი მომავალი. ანუ უკვე უნდა ხდეს შეგვა. შეგვა მომავალს. ის კონდა უკვე ბოლონაკათან შეხვედრა სრულდება ჩვენი ბანაკი რაღაცნაირად ძალიან კარგი მოგონებებია ამ ბანაკიდან გამომდინარე და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი რომელმაც გაიცნო ერთმანეთი მართლა მთელი საქართველოსთან ყველა რაიონიდან ყველა ქალაქიდან შეკრებილი იყო ხალხი და საუბრობდით ახალგაზრდები იმ სამომავლო განვითარების ტენდენციებზე რომელიც ზოგადად ქვეყანაში არის და დღესაც ამაზე ქონდა საუბარი წარმატება სწორედ აი ამ ადამიანების ენერგიაშია და მათ შესაძლებლობებშია რომ ხვალზე მათ მართლა შეცვალონ პარადიგმა ქვეყანაში, გავორგვეთ მოჯადოებული წრე და დავადგეთ მართლაც სწრაფი ზრდის და სწრაფი განვითარების გზას. მე ამის იმედიც მაქვს და ამაში დარწმუნებულიც ვარ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ახალი თაობა მოდის.